მოგესალმებით. ჩვენ ყოფებით Volvo-ს ცენტრის გასნაზე, რომელიც კომპანია Tegeda Motors მოგახსნა. მოდი ერთად შევიდეთ და ვნახოთ თუ რა არის. კომპანიის ცერემონია არის შედეგი ხუთწლიანი სტაბილური ზრდის კომპანია. კომპანია ვითარდება, გრადი ზრდით ხასიათდება. კომპანია Volvo-ს რაც შეეხება, თვითონ დაარსდა 1927 წელს და დაარსებისგანვე კომპანია მუდმივად ზრუნავს საკუთარ ავტომობილებზე, მის უსაფრთხოებაზე, მის კომფორტზე და მის მაღოფილებაზე. და დღეს ძალიან საცხარო დღე არის Volvo-სთვის, იმიტომ რომ Volvo აფუძნებს პარტნიორობას ისეთი რეპუტაციის მქონე კომპანიასთან, როგორიც არის Tegeda Motors-ი. და უბრალოდ ამის მიზეზი არის ის, რომ Volvo-სა და Tegeda Motors შორის ძალიან ორი საერთო არსებობს და ორივე კომპანია იზიარებს ძალიან ბევრ საერთო ღირებულებას. და ისე შესანიშნა ქვეყანაში, როგორც საქართველოა, მოხარულია, რომ აქვს საშუალება და პატივი წარმოადგინოს პირველი ავტოსალონი Volvo-ს. ჩვენ ვართ ბედნიერები, რომ წარმოადგენთ ესეთ ძლიერ ბრენდს, რომელიც მსოფლიოში ბოლო 10 წელია ძალიან გაიზარდა. ბოლო 3 წლის განმავლობაში Volvo-ს გაყიდვები მსოფლიო მასშტაბით გაორმაგდა, მათი ავტომობილების რიგი მნიშვნელოვნად გაიზარდა და დაიხვეწა და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ესეთ ბრენდს წარმოადგენთ საქართველოში. გვაქვს ამის საშუალება, რომ ქართულ მომხმარებელს შევთავაზოთ ეს ავტომობილები. როგორც იცით, Volvo-ს ავტომობილები გამოირჩევა უსაფრთხოებით და ეს არის უსაფრთხოება როგორც ჩვეულებრივი მოსიარულე ადამიანებისთვის, ისევე როგორც მძღოლებისთვის და ავტომობილში მჯდომი ადამიანებისთვის. Volvo ამხრივ წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა და აქამდე ეს ბრენდი არ იყო საქართველოს წარმოდგენილი და აი ამ განვითარებამ, როგორც ჩვენი კომპანიის Tegeda Motors-ის ისე ქვეყნის განვითარებამ მოიტანა და ამ საშუალება, რომ ჩვენ ეს ბრენდი შევთავაზოთ ქართულ მომხმარებელს. ძალიან მნიშვნელოვანი არის რეალურად ამ ბრენდის შემოსვლა საქართველოში, იმიტომ რომ დიდი ხანია უკვე მოთხოვნა არსებობს ამ ბრენდზე და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად იქნება მომხმარებლის მიერ მიღებული ეს ბრენდი, რადგან ის არის განსხვავებული ყველა სხვა ავტომწარმოებლისგან. Volvo თავაზობს ადამიანს იმ უნიკალურ თვისებებს, რაც არც ერთ სხვა ავტომობილს არ შეუძლია შესთავაზოს თავიანთ მომხმარებელს. მთავარი იდეოლოგია Volvo-ში იყო და მუდამ იქნება ადამიანის უსაფრთხოების ზიგლი ვაწყობილი და დღევანდელი ავტომობილები, რაც ვიყავს წარმოდგენილი, პრინციპში კანახობს პასუხსებს ყველა იმ მოთხოვნილებას, რაც შეიძლება 21 საუკუნეში ქონდეს ადამიანს. უსაფრთხოების სისტემები, ყველაზე დაცული ავტომობილი, ყველაზე წინწასული სისტემები, არა მარტო უსაფრთხოებაში, არამედ ავტონომიურ სიარულში. ტექნოლოგიები, რომლებსაც დღეს ჩვენ ვკანახობთ რეალურად სხვა ბრენდებს თუ როგორ უნდა განვითარდნენ. მომავალი წლიდან ყველა ჩვენი ავტომობილი, ყველა Volvo-ს ავტომობილი იქნება ელექტროფიცირებული, რაც ნიშნავს, რომ Volvo-ს ავტომობილებში ყველგან იქნება mild hybrid-ის სისტემა, ან hybrid-ი სისტემა, ან plug-in hybrid-ის სისტემა, ან სრულიად ელექტროავტომობილები იქნება Volvo-ს სამოდელო რიგში. ანუ მარტივად რო თქვა, ჩვენი ავტომობილების მომხმარებლები და Volvo-ს მფლობელები იქნებიან ძალიან ძლიერი ექიმები, ძალიან ძლიერი ფინავები, ძალიან ძლიერი პილოტები, ძალიან ძლიერი არქიტექტორები, მოკლედ ის ხალხი, ვინც ზუსტად იცის და ზუსტად წარმოუდგენიათ რას აკეთებენ, როგორ აკეთებენ და არიან თავიანთი საქმის პროფესიონალები. ეს Volvo-ს წარმოადგენს სამი ფერის ავტომობილი: წითელი, თეთრი და შავი. მოდი ვნახოთ, როგორ გამოიყურება შიგნიდან. აქვე გეტყვით, რომ ემექნება აუცილებლად ეს დრაივი, რომელიც გამოიყურება არეკოფტის Volvo-ს. მაგრამ ახლა პირველი შეხედვით რაც შეიძლება ითქვას, საკმაოდ კომფორტული ჩანს, მაგრამ მე მართლა ერთი სული მაქვს ამ ავტომობილს როდის გავატარებ. პირველ რიგში რაც ყველაზე დათვალს ხდება თვალში, ეს არის მონიტორი, რომელიც ესეთი მოგრძო ფორმის არის და ესეთი რაღაც ორიგინალური სიჩქარის კოლოფი. საჭეც კარგი ჩანს. მოდი დაველოდოთ უკვე ეკრანს. კი
კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეს არის Volvo Centris პრეზენტაციის მეორე დღე. ხედავთ თქვენ სამ ავტომობილს. ეს არის XC90, XC60 და XC40. დღევანდელი ჩვენი test drive-ის ავტომობილი კი არის XC40. მე მაქვს საშუალება თან პირველად მინდა გითხრათ, საქართველოს ჯერის ავტომობილი არავის არ უტარებია. მე მას ახლა გავტესტავ, გავატარებ ქალაქში და უკვე ჩემს ემოციებს გადმოგცემ. გამოგზავნე. პირველ რიგში გეტყვით მის სალონზე და მძღოლის ავარძაზე. საკმაოდ კომფორტულია მინდა გითხრა და ძალიან მომწონს აი ეს საჭე და ინტერიერს რაც შეეხება, აი ეს ლავის ფერი შავში, შავთან კომბინირებული, ძალიან მაგარია და რაღაცა ყველაფერზე იზრუნეს თითქოს, აი დიზაინერულად აი ესენიც ძალიან მაგარია. მოდი ახლა დავხოქოთ, მინდა გითხრათ, რომ ამ ავტომობილს აქვს ძალიან რბილი საჭე. დავხოქოთ და ცოტა გავიაროთ. აქვე გეტყვით, რომ ძალიან მომეწონა ეს სიჩქარის ბერკეტი. რაღაცა ჯოისტიკის ვარიანტია, გვაქვს კნოპკა პარკინგის, აგრეთვე მეორე მხარეს, რომელიც ფეხის მუხრუჭის მაგივრობას გვიწევს და ავტომატური გადამთვლელი, რომელიც გულისხმობს, როდესაც თქვენ შუქნიშანზე გახართ და დააჭერთ მას, ავტომობილი ადგილზე არის გაჩერებული. ხო, ახლა შეგვიძლია პარკინგზე ჯერჯერობით ჯერ არ მივდივარ. ძალიან მომეწონა ამ ავტომობილის მონიტორი. საერთოდ ყველა მანქანაში გვხვდება ცოტა მოგრძო მონიტორი, აქ პირიქით არის ზევიდან ქვევით. ამაებზე ვისაუბრეთ თვითონ ეს. ასეთ რაღაც დიზაინერულად ძალიან მაგარია. ხო, და ხელთათმანების ყუთი. თვითონ არაფერი მოცულობა არც ისე დიდია, მაგრამ ეს პატარა ორიგინალური აქ შეგიძლიათ რაღაცა ჩამოკიდოთ მაგალითად გარეთ. ეს არ ვიცი რატომ მოიფიქრეს. ხელის დასადები, რომელიც საკმაოდ კომფორტულია და აქ მითხრეს, რომ ეს არის სანაგვე. აი ესეთი, აქ შეგვიძლია და შემდეგ ამოიღებთ მას, აი ესეთი პატარა სანაგვე. პირდაპირ გადაყრით. იმიტომ რომ როგორც ვიცით, უფრო მარცხენა მხარეს ვიყენებთ ხოლმე რაღაც ტურიზმანი იუთების გადასაყრელად. ყველაფერი კარგია, ხო, საჭაზე ვისაუბრეო, ძალიან კომფორტულია. არც კი ვიცი რა შევადარო, მაგრამ აი ამ შემთხვევაში არ მომეწონა, რომ ეს მექანიკურად მოძრაობს, ზევით ქვევით. არის უფრო მაღალ კომპლექტაციაში, რა თქმა უნდა, ელექტრონულად მომამოძრავებელიც. სათავსოები საკმაოდ ბევრი გვაქვს. გვაქვს ღუქი პანორამული ხედვით, რომელიც ფლიანად არის შუშა და წინა მხარე არის მოძრავი. მე ესე ძალიან მომწონს. თავიდან თუ თქვენი ფიქრებთ, რომ სალონი არის ცოტათი პატარა, ეს თქვენ შეცდომაში შეგიყვანთ, რადგან შიგნიდან ძალიან დიდი მოცულობა არის. და მით უმეტეს თუ ჩვენ სავარძელს ცოტათი წინ მივწევთ, ახლა მე ჩემს ზომაზე მაქვს მორგებული, უკანაც საკმაოდ კარგად დაждდება მგზავრი. გოკავთ ავტომობილს ღილაკით. აი ეს არის წინ ჩვენ გვაქვს ფოლდ გრაფიკა. ძალიან მომწონს, როდესაც კარია ღია. კარგად გვაჩვენებს კაპოტსაც, გვაჩვენებს საბარგულსაც. გასაღები გაჩვენეთ, საკმაოდ ორიგინალურია, რომელიც შეგვიძლია გადავდოთ გვერდზე. აქვე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, რომ ჩვენ ვზივართ ყველაზე უსაფრთხო ავტომობილში. ორჯერ გადმოვწევთ უკან, მანქანა დრაივზეა და წავედით. ესე იგი გვაქვს როგორც სპიდომეტრი, აგრეთვე გრაფიკული მაჩვენებელი თუ რა სიჩქარით მივდივართ. ხელის დასადები მინდა გითხრათ, რომ ორივე მხარეს არის, ესეც საკმაოდ კომფორტულია და მონიტორზე უკვე ვისაუბრე. თქვენ თუ აიღებთ სრულ კომპლექტაციას, გვაქვს ესე იგი ზოლიდან ზოლში გადასვლის სისტემები, როგორც გავიგე აქედან თბილისიდან ბათუმამდე, შეგიძლია ისე ჩახვიდეთ, რომ საერთოდ საჭეს არც კი შეეხოთ. დროდათ რომ შიგადაშიგ ეს ავტომობილი უბრალოდ გაგრძნობინებთ, მოგცემთ სიგნალს, რომ საჭეს რამდენჯერმე მოკიდოთ ხელი, რადგან დარწმუნდეს ავტომობილი, რომ თქვენ ნამდვილად ზიხართ მის საჭესთან. საბარგული საკმაოდ ტევადია, მინდა გითხრათ, და ყველაზე დიდი ავტომობილი, რომელიც GL-ის კონკურენტი არის, XC90. აი ეს ავტომობილი არის 7-რიგიანი, ჩვენ გვაქვს 2-რიგიანი ავტომობილი, რომელშიც 5 მგზავრი დაეტევა. Ну, 5 კაცზე ეს ავტომობილი გათვლილი, რადგან ღვედი გვაქვს უკანა მგზავრის თუ შუაშიც. ეს ხმა მომეწონა, რომ კაპოტი გავაღე, როდესაც დაკოქილია ავტომობილი. ღილაკი, რომელსაც იღება არ გვაქვს შუაში, არის გვერდით ამ მხარეს, აი ეს მარჯვენა მხარეს, ყვითელს ხედავთ და გეტყვით მის ზრავზე. და საერთოდ Volvo-ს ზრავზე. ეს არის 2 ლიტრიანი. ყველა ავტომობილში, არა მარტო აქ XC40-ში, XC90-ში, XC60-ში და XC40-ში და ყველა სედანში, რომელიც Volvo-მ ამ ბოლო დროს გამოუშვა, არის 2 ლიტრიანი ზრავი.
მხოლოდ ამ მხოლოდ სხვაობები არის მის ცხენის ძალებში. ზოგ ძრავზე გვაქვს კომპრესორი, ზოგზე გვაქვს ერთი ტურბინა, ზოგზე ორი და მაგის მიხედვით ვიღებთ სხვადასხვა ცხენის ძალებს. ამ შემთხვევაში კი არის 2 ლიტრიანი ძრავი, 190 ცხენის ძალი და ეს ავტომობილი არის წინა წამყვანი. აქვე მე ყველაზე ძალიან რას მომეწონა ხუფი, რომელიც არის რეზინის, ესე საკმაოდ კომფორტულია და ყველა ფერზე იზრუნეს ყველა დეტალზე, რომ ამ ავტომობილის წონა ყოფილიყო მინიმუმამდე დასული და რა თქმა უნდა უსაფრთხოებაზე. ხედავთ, მაღალია კაპოტი, ჩემთან შედარებით, ესე იგი, ჩვენ ვზივართ SUV კლასში, ახაც ნათლად ჩანს. მედივართ დრაივით. როდესაც ჩვენ შევეხებით ფრთებს, საიდან ჩვენ შეგვიძლია ეს ავტომობილი ტიპრონიკის რეჟიმით მართოთ, ეგრევე გადაგვირთავს მანუალზე. ახლა მივდივართ მე-6 სიჩქარით, შეგვიძლია ჩამოყაროთ მე-5-მდე. მე-4, მე-3. აქვე მინდა გითხრათ, რომ ცნობს ეს ავტომობილი ნიშნებს, აი 80-იაო დამიწერა აქ. 80-ით უნდა ვიმოძრაოთ და არა მეტით. მოსაჯეზე ვიცაუბრე და მის ფრთებზე, აი ძალიან უნწონს მანუალი, როდესაც გადავრთავთ. კოლოფზე გეტყვით, რომ გვაქვს 7 სიჩქარიანი ავტომატური კოლოფი და უსაფრთხოებაზე ვისაუბრე. ესე იგი, საერთოდ არის 5 ვარსკვლავი, ხო, მაქსიმალური ქულები უსაფრთხოებისთვის. როგორც გავიგე ვოლვოსთვის, დააწესეს 5 პლუსით, ანუ მეტი. მე მგონი 6-7 ქულაზე ავნენ მაგალ, რადგან ამ ბოლო დროს 5 ვარსკვლავს უკვე ძალიან ბევრი ავტომობილი იღებს. ეს არის მაქსიმალურად უსაფრთხოებისთვის. და ვოლვომ აი თავისი პატარა ძრავით, თავისი კარკასიდან, თავისი ალუმინის შემცველობით, აქ არის სხვადასხვა ალუმინი გამოყენებული, რომელიც დარტყმის ძალას თანთქავს. მაქსიმალურად იზრუნეს ყველა მგზავრზე, ვინც ამ ავტომობილში ზის. ეს არის ალბათ უსაფრთხოების პიკი. ახლა რაღაცა ძალიან ისახ მომახლა გამომდის, მაგრამ აი ცოტახანია უკვე მე დავდივარ და საკმაოდ უსაფრთხო ავტომობილში ვარ და გვწნობ ამას კიდევაც. ხშირად ვამბობ ხოლმე და ხშირად ხას უსვამ ავტომობილის უსაფრთხოებას, რაც ყველაზე მთავარია ჩემთვის. ჩემთვის პირველი არის დღეს უკვე უსაფრთხოება, შემდეგ კომფორტი სალონის და ბოლოს ალბათ უკვე მანქანის ალბათ ვიზუალი, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიზუალიც კარგი გვაქვს. ფასრად შეეხება, მისი ფასი იწყება 30000 ევროდან, გააჩნია რა თქმა უნდა კომპლექტაციას, უფრო მაღალი კომპლექტაციის ავტომობილი უფრო მეტი წრის რა თქმა უნდა. და ახლა მე ვიბრაცია ვიგრძენი საჯაზე, როგორც კი ზოლიდან ზოლში გადავედი. ну сайтის რაც შეეხება ეს ქვედა მხარე გავს რატომღაც Mercedes-ის საჯეს, აი ეს ნამდვილად Volvo-ა, ეს 4-კუთხედი. Ну აი ზედა მხარე კიდე ბევრ სპორტულ ავტომობილს წააგავს და მით უმეტეს ძალიან მომწონს აი ეს ტიპრონიკის ფრთები.
რასიც იგრძნობა სპორტული ხასიათი. და თქვენ იგრძნობთ თავს, რომ თქვენ ამბულოთ კოკპიტი არის ისე მოწყობილი, რომ პატარა მანევრის გაკეთება მოგინდებათ. რა არის უკვე ვიგრძენი მე ხალხის დამოკიდებულება ერთი ორ ადამიანმა ვინც გვერდი ჩაგვიარა გვანიშნა რომ კარგი მანქანაო დიზაინი რა თქმა უნდა თვალშისაცემია აი ახლა აღიქვა ავტომობილმა ზოლი და დაგვაბრუნა აბა მარჯვნივ ძალიან დიდი სიჩქარი ჩევდივარ ზოლში და ავტომობილი ისევ გვაბრუნებს ხოჩა მომეწონა ეს ფუნქცია მე ნამდვილად მომეწონა აგრეთვე გვაქვს ფუნქცია, რომ შეგვიძლია გავყვეთ წინა ავტომობილს. აჩქარდება ის, აჩქარდები ჩვენს, შეანელებს, შევანელებ ჩვენს. აჯახების საშიშროება არ არის, გამორიცხულია. თქვენ წინა ავტომობილს არ დაეჯახებით, მაგრამ მაინც უნდა იყოს ყურადღებით, რა თქმა უნდა, მე იმას არ ვიძახირო სულ მოვეშვათ. ას პედალს ესე იგი უშვებს ფეხს იმ შემთხვევაში თუ გვაქვს კრუიზ კონტროლი ჩართული და ავტოპილოტს კიდე იმ შემთხვევაში უშვებს უკვე საჭესხელს. ეს ყველაფერი საკმაოდ კომფორტულად და კარგად გამოუვიდათ Volvo-ს შემქმნელებს. აი მარჯვენა მხარეს მიდის ავტომობილი, დაქანება, აი სიგნალის მომცა, საჩეს მოკიდა ხელიო. ძალიან მაგარი, ძალიან ჭკვიანი ავტომობილია. ხმას მოუმატოთ მუსიკა, ნახოთ აუდიო სისტემაც. ახლა ზუსტად ვერ გეტყვით რამდენი დინამიკი აქვს ამ ავტომობილს, მაგრამ აუდიო სისტემა მე ძალიან მომეწონა. და საჭე რომელიც არის მულტიფუნქციური, ზომა და გაბარიტები გითხარით, რომ ძალიან მომწონს და ძალიან ბევრი ღილაკი გვაქვს გამოტანილი. პრეზენტაცია მართლაც კარგი გამოვიდა, რომელიც გუშინ იყო დღეს ჩვენ. კარგი ტესტ დრაივი გამოგვივიდა. მე ვისე ამონე ნამდვილად და არ ველოდი სხვათაშორის ესეთ ინოვაციებს ამ ავტომობილში. და მე ჩვენს მაყურებელს უკვე დავემშვიდობები. აქვე გეტყვით, რომ მაჩუკესა ესეთი Volvo-ს ქუდი, რომელსაც აუცილებლად დავიხურავ. ამ ავტომობილს კი დაუბრუნებ Volvo-ს ცენტრს და აი კიდე ჩვენს ერთგულ მაყურებელს დავემშვიდობები ზუსტად ერთი კვირით. აბადროებით. გესალმებით. მოკლედ ჩვენ ამოვედით ახლა ნახალოვკაში. ეს არის ჩემი კუთვნილი ავტომობილი Mercedes-ი S-კლასი 320 და გადავწყვიტე დავაყენო გაზი. ოღონდ ბუნებრივი არა. უნდა დავაყენო თხევადი. ძალიან ბევრი მოთხოვნა არის ამ საკითხზე, რომ რამდენად უსაფრთხოა, რამდენად ხარისხიანია, ძრავს ხო არაზიანებს. და მე ისე თქვენ ვერ გირჩევდით, სანამ ამ ყველაფერს ჩემ თავზე არ გამოვცდით. მოდი ჩემი მანქანა მივიყვანოთ. მე დაახლოებით ერთი კვირა ვივლი ამ მანქანით. დავაკვირდები, წვას დავაკვირდები და ამ ყველაფერს ნელ-ნელა დეტალურად გეტყვით. დაახლოებით აკვაპარკის ტერიტორიაზე, ეს არის მექანიზაციის ქუჩა თუ არ ვცდები და ახლა ვიპოვე, ეს არის კომპანია LP Gazi. აი, აქ უნდა იყოს ჩევალ და ან ყველაფერს უკვე ნახავთ. მთელ პროცესს გაჩვენებ თუ როგორ ყენდება და რამდენად უსაფრთხოა ეს უკვე მე თქვენ გადაწყვეტთ. როგორ ახარ ბაჩო? კარგად, შე როგორ ახარ ბიჭო? კარგად. მოდი ჩვენ მაყურებელს გავოსავ. ბაჩო ხურცილავა არის LP Gazi-ს მენეჯერი, ხო, ასე ვთქვათ? და მოვიყვანე ჩემი მანქანა მეგზაში უთხარი ჩვენს მაყურებელს, რომ მომყავს საიმედო ხელში. რა თქმა უნდა, გასაღებს გიტოვებთ და რას უკეთებთ? აბა მოდი ორი სიტყვით უთხრათ მაყურებელს. შევქოს პირველში იმაზე, რომ დავაყენოთ. აჰა. თხევადი გაზი და მე უთხარი, რომ სანამ საკუთარ თავზე არ გამოვცდით, ხო, ვერ გირჩევთ ვერაფერს, ხო? ხო არის მithქმა მოკი, რა საშიშია, საფიფათო. მოდი ეს ყველაფერი რომ აღვფოთ საკუთარი მანქანა მოვიყვანე პირველში. კი ბატონო. საიმედო ხელშია. ბაჩოს ჩავაბარე გასაღები და დაახლოებით რამდენ ხანი მომუნდება გაკეთება? დაახლოებით 7-8 საათი. 7-8 საათი. ანუ მე დილი საღამომდე 6 საათამდე მორჩებით. 9 საათია საღამოსკენ მე შემიძლია მოვიდე და წავიყვანო. კი ბატონო. გიტოვებთ მანქანას? კი ბატონო. აბა დროებით. დროებით.
ახ უკვე ყველაფერი დასრულებულია. სამონტაჟო სამუშაოები შესრულებულია. ამოვიდა ბორბალი იგივე ზომის და იგივე წონის დაახლოებით ჩადგა ბალონი, თხევადი გაზის თავზი, გადაწოდებული. Всё, ბოლო ეტაპებია პრინციპში, აღარც არაფერი, ყველაფერი შეერთებულია, ყველაფერი დასმულია. ხდება კრიშკის დაფარება და შემდეგ უკვე ეკონომიკა ციარი. Ну, პრინციპში რაღაცა ნაწილმა ისიც არის ის გონიათ, რომ უფრო მეტად მძიმეა, გონიათ, რომ უფრო მეტად ფეთქებადია, მაგრამ ესე რეალურად ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ აქ ატმოსფერო არ იქნება არაფერი, გარდა 9 ატმოსფეროს, 9-დან 10 ატმოსფეროა მაქსიმალური. ანუ ჩვეულებრივი საწვავის ბენზინის ტიპი საუზი დგება იგივე წონის, რაც არის საბურავი, ბორბალი ეწოდებული. საბარგული ზომა ბორბალი როცა დიდი თხომ არ ეკარგება, იგივე ზომის არის და იგივე წონის კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, არაფერი სხვაობა მასში არ არის. ხოლო თხევადი გაზი ეწდება ძლავს წინ, ეწოდება ხდება თხევადი გაზის სახით. აი როგორც ეგა ჩათვალეთ, რომ ბენზინის ბაკი რო გქონდეს, აი ამ ადგილას დამონტაჟებული ზუსტად ერთ-ერთი ანალოგია რო ვერ განსხვავთ ვერაფრით რა. გავედით ფინალში, ბოლო არის უკვე ეს ხუთი ეფარება ზევიდან, სადაც არის ფილტრები მოთავსებული. ანუ არის ინჟექტორული სისტემა, ცალ-ცალკე შეფქვევა ხდება მანქანაზე, როგორც ბენზინის ანალოგიური წვის სისტემა დგება კომპიუტერული მართვით. დანარჩენი სწორების დროს გამოჩდება რა როგორ აიწყო. სალონში დგება ღილაკი, რომელზეც არის მაჩვენებელი გაზია თუ ბენზინზე მანქანა. არის პლუს დიაგნოსტიკის შტეკერზე ემატება OBD, რომელიც ჩეკის პრობლემას აღმოფხვრავს, შერევა ჰაერის და საწვავის მაქედან ჩანს. გავედით ფინალში. მიშას ჯერ არ უნახავს ეს ყველაფერი, მაგრამ სურპრიზად დახვდება ესეთი აწყობილი მანქანა. აბოხედი. დატო ესე მალე. რავი მიშა, მაგე მე განსახლებული ვარ, მოდი ეს უთხრათ მაყურებს. უ ყველას ესე სტრაფად უგეთ. არა, არა, ყველას ესე სტრაფად ხარესხიანად, რა თქმა უნდა. სტაბილურად. ეს რა თქმა უნდა, რომ მითხრეს საღამოს 6-დან 7-მდე და 4-ია 5-ია დაწყებული. შენი მანქანა პირველი მოვიდა რაღაც 9 საათზე დავიწყდი მიშა. საერთოდ მაგ მონტაჟები იწყება 10 საათზე. და 10 თერმინს ნახევარზე. შენი მანქანა 9 საათზე მივიღეთ, ამიტომ მორჩა მალე. ანუ თქვენთანაც რამდენიმე წკეთება ხო მოდი მაგასაც. კი, კი, კი. ეხა დაგვჭა მიშა აუზის აუზება, გადმოვიცემ ესე გასაღები შენ. ამჯერა. ამჯერა ჯერ ერთ სული მაგდის. ეხა წამოიყვანე გასამართ სადგურზე, ავაოსოთ აუზი და შემდეგ გოგი და აგერ ჩვენი ხელოსანი. ხო. ისე კი ასე თქვა და რეგულირებს და გამართავს მანქანას. ფიშა, შენ დაგიმზადა ფასდაგლების ბარათი, რომელსაც LP გაზი, აი. ახოთ. ჩასხმის დროს მიაწოდებ ჩამსხმელს, ჩვენი ჩამსხმელი ნოდარი. აჰა. და ფასდაგლების ბარათი პირველი გადაცემა. კი ბატონო. აი, ხელზე ყოფილიყოს, რავი, ახოთ. და მოდი ვუთხრათ მაყურებელს, რამდენს ვასალთ, რამდენი აქ მიწვეს? 65-იანია, მთლიანობა. 65-იანში საერთოდ. რახან პირველია. პირველი ცოტა მეტი ჩადის ხოლმე საერთოდ. თქვათ, თქვათ სტანდარტულად ჩადის 53 ლიტრა, მაგრამ შეიძლება ჩავიდეს 57 ლიტრა პირველი ჩასხმა. აჰა. მაგრამ მე მეორე ჩასხმაზე, მესამესაც ჩასხმაზე სტაბილურად ჯდება ერთ დონეზე რა. არის მომენტები, როცა წნევა მაღალია კალონგაზე და იუსება აუზი. საშიში არაფერი არ არის და ჩვეულებრივი მოვლენაა ეხა. მიშა, ჩავიდა 60 ლარი და 71 თეთრი, 55 ლიტრი და 19 გრამი. მოგიდას ეხა, მოვა, დაუძახებ ეხავე და ახლაც უკვე დარეგულირებას. ანუ მე შემიძლია ხა ის ჩემე თვითონ აკონტროლო ხო გაზზე გადავთო ბენზინს. კი, შენ თვითონ აკონტროლე ყველაფერს. ამიხსნის ყველაფერს. გოგიდა გზაში აგიხსნის ყველაფერს. დიდი მადლობა. კარგად იყავი მიშა. ცოტა აბა, წავედი. კარგად იყავი. მე და შემოგვიმ თავს. კარგად იყავი. აბა, გოგიდა მოგესალმები. ესე იგი გაზის მასტერი. ყველაზე კარგად მე მითხრეს რომ აქ არავინ არ იცის გაზის ჯერ დამონტაჟება, მერე კიდე ნასტროიკა, ასე ვთქვათ, რეგულირება. და რეგულირება ესე. დიახ. მოდი გითხარი აბა, დავშვებით, დავძარი, გაზი ჩევავსეთ. დიახ. და გავდივართ. გავდივართ ტესტირებაზე, ჯერ ბენზინი. ჯერ ბენზინი. აი ეს პატარა
ჩაგო გვინთებს პრემია ხო ნატურა ნებელი რომელიც არის მაჩვენებელი რომ ვარ ჯერ ბენზინი ხო ჯერ უყურებთ ბენზინის მონაცემებს აქედან ეს არის ბენზინის შესამან ობედე ტესტერი ქვია რომელსაც ხედავთ ძრავის ტემპერატურას მანქანის სმესებს ყველაფერი რაც აქვს დეტალი მანქანაზე ამით ხედავთ მივდივართ ბენზინით ვაკვირდებით ყველაფერს მანქანის დეტალს როგორ რამუშაობს მიწოდება საწვავის ტემპერატურა ძრავის კატალიზატორის დაჩიკების მუშაობა ვოზდუხამერი ამის მიხედვით მე უკვე გადავდივართ გაზზე და ვიწყებ გაზის ნატროიკას. ვამთხრებთ ბენზინის მონაცემებს გაზის. აა, ეხა გავდივართ სწორ გზაზე. კი, ახ მარჯვნივ. თან გვინდა რაღაცები ან გაზ მოუმატო ან და. ჯერ არა. ამ უნდა მიაქციო ყურადღება პირველში როგორც მანქანაზე ჩვლის ზეთი ფილტრი ჰაერის, იგივე შემთხვევაში გაზეც ეგრე ხდება ფილტრის ცვლა. თუ ეხა შე უნდა გამოთქვა ყოველ 8000-ზე 8000 რო გავივლი უნდა გამოვიდო ფილტრი თქვენთან მოვალ ისე ხო არა აქვს მნიშვნელობა ჩვენთან მოხვალ სადმე სერვისში მიხვალ გამოცვლით ფილტრს ამით ინახავთ თქვენ გაზის ინჟექტორებს რაც საწვავს აწვის ძრავში აჰა ესეც მოდიოთხა აღურებელს იქოქება ბენზინზე კი ყველა დაკოქო კი ბატონო კი დავკო ტემპერატურაზე 30 გრადუსზე როავა წყალი 40 გრადუსზე თავისით გადავა გაზზე თავისით გადავა გაზზე კი ბატონო წყალი არ არის მანქანაში აკლია მაგ შემთხვევაში გაზზე მანქანა არ გადავა იმიტომ რომ წყლის ტემპერატურის მიხედვით გადადის გაზზე თუ რამე შეატყო წვა არ მოგეწონა მანქანის რაღაც უხარისხო მუშაობა რაღაც უნდა მოგზანდეს ეგრევე მოვდივარ სერვისით მოგზანდები და მოვაწეს რიგებს ყველაფერს მაგრამ რადგან თქვენ მანქანა თავიდან შევამოწმე სანამ გაზ დავაყენები და გამართული იყო ყველაფერი არაფერი პრობლემა არ შეექმნება მაგიტო ძალიან კარგია მიხარია როდესაც ამას ვიგებ პრობლემები აქვს ხალხს იმიტომ რომ გაუმართა მანქანაზე რო აყენებენ გაზს მე უკვე გასწორება იმის ძნელია და მოყვანებს გულად ამას ავაჭერთან კი ბატონო, გადავიდა ბენზინზე. ისევ დავაწმებენ და გადავხდოთ. კი ბატონო. როცა საწვავი ილევა, ანუ ავში, გადავიდა ბენზინზე. და რა უნდა ვქნა? ამ შემთხვევაში ხმამრო არ შეგაწუხოს, ისედაც ბენზინით მოძრაობთ, მიაწვევი ღილას. და ბენზინზე გადავდებ. ბენზინის სულ გვისხია. დიახ, ბენზინის სულ ასხია. იმასიც ამ ჩაასხავ საწვავს და თქვენით გადაიყვანთ. ისევ გადავიყვანთ. ისევ გადაიყვან გაზზე. მა ჩემით აღარ უკვე რო დავქოქავ ბენზინი იქნება. არა, ამ შემთხვევაში შენით როცა გადაყავ საწვავი რო ილევა, შენით უნდა გადაიყვანო ისევ გაზზე. მაგ შემთხვევაში ეხები მაგ ღილაკს. დანარჩენ შემთხვევაში თვითონ აკეთებს ყველა. დიდი მადლობა გოგიტა, მე მიხარია რომ გაგიცანით, მიხარია რომ ესეთი რაღაცა თქვენთან ხდება და ეს გავაკეთეთ. მაყურებელსაც უთხარით რომ ეს ყველაფერი უსაფრთხოა. კი ბატონო, ყველაფერი უსაფრთხოა. მე დავაკვირდები და ერთ კვირაში მაინც გამოგივლით და ამ ყველაფერს უკვე ჩვენი მაყურებელი. კი, კი, კი. ხილავს დეტალურად. მე ნამდვილად ვარ დაომალავ, აი ახლა თქვენთან ხდებით. ხარცსაც დავითვლი შეძლებს დაგვარად და მე თქვენ უკვე რამდენად კომფორტულია ესეთი ავტომობილი მგზავრობა, რომელიც აპენია. ხევადი გაზი, რომელიც აპენია აუზი. და პროვებით მაშინ დაკავშირდებით და მე წავალ დაკავებით ისევ თან სამსაფურში და მე წავალ უკვე ჩემ საქმეებს. დიდი მადლობა. არა, სწორია. გესალმებით კიდევ ერთხელ. გავიდა დაახლოებით 1 კვირა. და დავდივარ ადგილად სულ გაზზე. იმიტომ რომ როგორც აგიხსენით, მანქანა იყოფა ხოლმე ბენზინზე და შემდეგ ეგრევე რომ გადადის გაზზე. სამი წერტილი ჩაქრა. თითქმის აი 5-6 დღის განმავლობაში მე ბენზინ გასამართსაც გულზე შეძლო არ მომიწია. აი ეს რაც დავდენეთ თავიდან. გაზი ეგ არის და შეუძლებელი. მე 6 დღეა და მოდივარ რომ მაჩვენოთ შევამოწმოთ როგორ მუშაობს და რამდენად გამართულია ჩვენი ავტომობილი. მაშინ დავარეგულირებ და თქო უნდა კარგად ყველაფერი, მაგრამ ახლა რო უფრო ზუსტად ყველაფერს კიდე ამიხსნიან და მაჩვენებენ. რა ვიცი, ჯერჯერობით მე მართლა კმაყოფილი ვარ და ყოველ შემთხვევაში
კაინს გირჩევთ და ნამდვილად დაკრონებული უნდა ბრანდებოდეთ, რომ ამ ყველაფერს იგრძნობთ საკუთარ ჯიპეზე. დანარჩენს უკვე დრო გაჩვენოს. მოგესალმებით. მოგესალმები. ნიკას, ნიკა ხოფერია. დამფუძნებელი და სერვის ჯგუფის დამფუძნებელი და ჩვენ მაყურებელმა ნახა რომ მე დავაყენე გაზი. კი ბატონო. ხო და პირველ რიგში მე უთხარი ჩვენ მაყურებელს რომ მე სანამ საკუთარ თავზე არ გამოვცდიდი, მანამდე ვერ ვეთქოდი თუ რამდენად უსაფრთხოა, რამდენად კომფორტულია და ნუ რამდენად დაეთყობა უკვე ჩვენს ჯიბეს. და მე აღმოვაჩინე კარგი ჯგუფი და სერვისის და მოვედი თქვენთან. მოდი, რა ხდება, როგორ ხდება? სათხარდ დაგიხვედრებიათ ყველაფერი ზუსტად აი ესეთი ბალონია მინდა უთხრა ჩვენ მაყურებელს რომელიც ჩემ ავტომობილში დავაყენე და როგორ ვაკეთებ ამ ყველაფერს პროცესი დაახლოებით ნახეს აი ხლა რას ვაკეთებ ესე იგი პირველი მოგესალმებით მოხარული ვარ რომ ჩვენთან გადაწყვიტეთ და სწორი არჩევანი განახორციელეთ და მინდა გითხრათ რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება თხევადი გაზის სისტემების მონტაჟში. მოდი თავიდან დავიწყოთ, რამდენი წელია რაც არსებობთ, როდის დაარსდა თქვენი კომპანია და როგორ მოხდით დღემდე? ჩვენი კომპანია დაარსდა 2007 წელში, მაგრამ 2007 წლიდან 2016 წლამდე ვაყენებდით ბუნებრივი გაზის აპარატურას. ეხლა გადავყავს მანქანებით თხევადი გაზის სისტემებზე. პირველი კომპანია, რომელმაც თხევადი გაზის სისტემები გადაიყვანა საქართველოში, ავტომობილები გადაიყვანა თხევადი გაზის სისტემებზე, ეს ვარ ჩვენ და შემოგვაქვს ყველანაირი მარაგ ნაწილები, რაც შეეხება თხევად გაზს და თხევადი გაზის სისტემებს. ანუ ადრე ვიყავით თხევად გაზზე, ახლა გადავედით. ადრე ვიყავით ბუნებრივზე და გადავედით თხევად გაზს. ნაბიჯია პროცესორის. კი, იმიტომ რომ მოიტანა შესაძლებლობა შეიქმნა, რომ საქართველოში განვითარებულიყო თხევადი გაზი. ანუ ვისაც აქ ახლა შეგვიძლია ხო ეს გაუკეთოთ მომხმარებელს, ვინც ბუნებრივ გაზზეა გადავიდეს. კი ბატონო, კი ბატონო, ვინც არის ბუნებრივზე, მათაც შეუძლიათ რომ მანქანა გადაიყვანონ თხევად გაზზე. მას თხევად გაზს აქვს თავისი დადებითი თვისებები და იმიტომ არის კომფორტული. პირველი ის რომ ავზი არის კომპაქტური, რომელიც სათადარიგო საბურავის კი, სათადარიგო საბურავის ადგილას შეიძლება ჩაიდგას და არის სამჯერ უფრო მსუბუქი ვიდრე ბუნებრივი გაზის შემთხვევაში. მაგრამ დეტალი ყველა არის. აი ზუსტად მან მიდივა. კი ბატონო. ეს პირველი რაც არის მოთხოვნა ჩვენი კომპანიის მხრიდან ეს არის რომ უნდა იყოს უსაფრთხო. თუ უსაფრთხოება, თუ უსაფრთხოება არ იქნება დაცული, მაშინ ეკონომიას არავითარი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი სიმდიდრეა ეს არის უსაფრთხოება. აუცილებლად ევროპული სტანდარტების მიხედვით ყველა ესეც საბარგულში ჩასადებ აუს უნდა ჰქონდეს განიავების სისტემა, რომელსაც ესე ვთქვათ ამას ვეძახით ძაბრს, რომელიც არის შიგნით ჩაშვებული ამ აუზის შიგნით ცენტრში დგას, ანუ გახვეტილი არის ღრმული იმაში, რა ქვია, ძირი, იატაკი გახვეტილი არის აი ამ დიამეტრით, ეს არის 50 მმ-იანი დიამეტრი და აუცილებლად უნდა იყოს ეს დამაგრებული თვითონ აუზზე და შესაბამისად თუ კი იმ შემთხვევაში თუ კი მოხდა რაიმე გაჟონვა, გაჟონვის ნებისმიერ რაღაც რაც მოხდება და არის თვითონ აუზის შიგნით გაჟონვა, ეს უნდა გავიდეს ავტომობილის გარეთ. ეს ხუფი, რომელიც ეფარება ზევით. ხუფი ეფარება ზემოდან რეზინის გერმეტული მეთი პირდაპირ და კი ბატონო და გამოჟონოს გაჟონოს ქვემოთ. გაჟონოს ქვემოთ და არის აუცილებელი ეს ხუფი არ არის სილამაზისთვის, ეს რეზინის შუასადებიც არ არის სილამაზისთვის, იმისთვის არის რომ იყოს გერმეტული და არც ერთ შემთხვევაში მანქანის სალონში ვერ მოხდეს გაზის შემოღწევა. ცილინდრული აუზის შემთხვევაშიც აუცილებელია რომ გამოსული იყოს ესე გოფრირებული ნილით და შემდგომში აქაც მიდის ქვემოთ და ძარის ქვემოთ არის გასული უკვე სამაგრებით, დამაგრებული სამაგრებით და აბსოლუტურად უსაფრთხოა, ვინაიდან ეს არის გერმეტული და გაჟონვის შემთხვევაში გადის
არის რა ქვია ზარის გარეთ. Გვინდა აღნიშნოთ, რომ თუ კი მანქანაზე დგას იტალიური გაზის სისტემები, არა მხოლოდ პრიუსები მუშაობენ კარგად, იმიტომ რომ პრიუსი ძალიან გავრცელებული მანქანა არის საქართველოში და უმრავლესობა გადადის ხევადგაზე, არამედ ლექსუსები, რომლებიც არის ჰიბრიდულ ძრავიანი, იგივენაირად თქვენ ხედავთ, რომ მასზე არის დამონტაჟებული ხევადი გაზის სისტემა და მუშაობს გადასარევად. შეგვიძლია ნახოთ ეგერ მანქანის მაგალითზე. დგას პუტნილი ავტომობილი Mercedes-ი, რომელზეც ზუსტად ისევე დაყენდა. დასაგვიროელია, აგერ თვითონ საბარგული მთლიანად თავისუფალია და აქ არის ჩაყენებული ზუსტად იგივე ბატონო აუზი. Это ძალიან კომფორტულია. Ანუ საბარგული ზომა ისე ვიმხელა, ხრჩება რამდენიც იყო, ეს საბარგული ფეშ მოთავსებულია. ძალიან კომპაქტურია და ძალიან კომპაქტურია და გაიგია. ეს არის ეს არის ესე იგი კომპიუტერი, ანუ პროცესორი, გაზის სისტემის პროცესორები, ეს არის 6 ცილინდრიანის შემთხვევაში, ეს არის 4 ცილინდრიანის შემთხვევაში, რომელიც არის გამოშვებული იტალიაში, AEB-ის ქარხანაში, ლანდირენცოში და არის გამოშვებული სპეციალურად ჩვენი კომპანიისთვის, ანუ საქართველოში, ანუ ეს არის ლოგოტიპი, ვა ჩვენს ლოგოტიპი, რომელიც არის Epsilon-ი. ეს არის ანუ ჩვენი კომპანია აწარმოებს მხოლოდ რასაგვირელია ეს აუზის გარდა, აუზი არის ჩვენ შემთხვევაში თურქული, დანარჩენი ყველა დეტალი, რომელიც მიდის საბარგულის იქით არის იტალიური. და ეს პროცესორები არის გამოშვებული, ისე ვაუბნიშნე, მხოლოდ ჩვენი კომპანიისთვის და Epsilon-ი, რაც ნიშნავს შეკრების ნიშანს, არის დაკომპლექტებული ყველაზე უმაღლესი ხარისხის იტალიური სისტემებით. ეს იქნება რედუქტორი, გაზის შეფქვევას, გადაყვანას ბენზინზე, ყველაფერს აბსოლუტურად. ხო, ყველაფერს აბსოლუტურად აკონტროლებს პროცესორი და არის ძალიან აქტუალური, რომ თანამედროვე მანქანები, რომლებიც არის ესეთი მაღალფასიანი მანქანები, უნდა იყოს იტალიური სისტემით, იმიტომ რომ იტალია არის იტალია. ერთ-ერთი მოწინავეა ამ სფეროში. აი ეს არის ტივტივა, ხო? ეს არის ტივტივა, იგივე, ხო, რომელიც აგრეთვე ჩადის ბანკში. ბატონო, იგივენაირად არის ერთი და იგივე ეს აუზი და ტივტივა არის ატიკერის ქარხნის გამოშვება, რომელიც არის თურქული ქარხანა. საკმაოდ მაღალი ხარისხის არის ისიც და იმიტომ ავირჩიეთ მასთან თანამშრომლობა. ეს უკვე არის ცილინდრებზე შეფქვევის სისტემის ესე ვთქვათ ინჟექტორი, რომელიც არის რეილის, ესეც იტალიური ქარხანაა, ამის წარმომადგენლებიც ვართ ჩვენ და შესაბამისად ყველა მაგონ 3 ცილინდრი ერთხარეს, 3 ცილინდრი ერთხარეს, 3 ცილინდრი მეორე მხარეს, 6-იანის 6 ცილინდრიანი ძრავის შემთხვევაში. ფარუ არის უმაღლესი ხარისხის მილების გამოშვების ქარხანა, ანუ ნებისმიერ იტალიური თოვლი წყალზე ყველაფერს ნებისმიერ ამას კი ბატონო და არის დრეკადი და თუ კი ადრე ქონდა რომ უნდა გავეყვანა სპილენძის მილები გეხმარა, ეხლა უკვე ხმარობ უმაღლესი ხარისხის, რომელიც არის 67 ერის მიხედვით გამოშვებული, 67 ერი არის ევროკავშირის ქვეყნების ეს რა ქვია სტანდარტი და მის მიხედვით არის გამოშვებული, ძალიან მაღალი ხარისხის არის, აგრეთვე შეგიძლიათ ნახოთ ხელში რომ დაიჭერთ, ცოტასვე ხდებით რომ ეს არის იტალია. ეს არის იტალია და ეს არის მართლა, ხო, ისეთი იქნებოდა რამეს შემედარებინა, მაგრამ გენდობით სიტყვაზე არის იმუნი. იტალია არის იტალია. იგი ჩვენ შეგვიძლია შედარება გავაკეთოთ, რომ იტალიური ავეჯი, იტალიური მანქანა, იტალიური ფეხსაცმელი, იტალიური ტანსაცმელი, ქალები, იტალიური ქალები მათ შორის, იტალიელი ქალები მათ შორის ძალიან მომხიბვლელები არიან. შეიძლება გადავიდეთ. ეს არის რედუქტორი. ტარტარინი. ეს არის ტარტარინი, რომელიც 1951 წლიდან მეორე ტარტარინია, კი ბატონო.
ეს არის რედუქტორები, ქარხანა 1951 წლიდან მოქმედებს, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და არის ერთ-ერთი წამყვანი კომპანია სხვა იტალიურ კომპანიებთან ერთად, რომელიც უშვებს აი ამ რედუქტორებს. ბალონი კავოსეთ გაზით წამოვიდა, მე შევერდით რედუქტორზე. კომპიუტერი აკონტროლებს და შემოვდივართ ცილინდრებში, შევდივართ ზრავში და ჩვენი მანქანა და მოძრაობთ ძალიან ეკონომიურად. ფოტოშოს აი მე უთხარჩენ მაგას. და ეკოლოგიურად. აა რა თქმა უნდა, ეგეც. მე-6-ე დღეა და ნუ უკვე რომ არ შევედი ბენზინ გასამართლებელ სადგურზე, აუზის შესაძლებლად უკვე რაღაც ვიგრძენ და მით უმეტეს 20 ამ ხელა მანქანა. ესოს და ეგაკი. მოდი უთხრათ მაყურებელს. მაყურებელმა აუზი ძრავენ მანქანა. ან თუნდაც რა ვიცი, რიუსებიც მოდიან მე როგორც ის უკვე და აი მაგალი მე უნდა და ამ მეღნიშნა. რომ უნდა რომ დააყენოს. კი ბატონო. უნდა მოგმართოს ჩვენ. ჩვენ შევმოწოთ მანქანას. კი ბატონო. თუ კი მანქანა არის მწყობში, ან ან რაიმე დაზიანება აქვს, მაშინ ვეთქვით რომ სანამ დავაყენებთ მასზე გაზის მოწყობილებას. აშუქე ესეთი პარათი, რომელიც ფასტაკლების. ეგ უკვე არის ფასტაკლების პარათი სადგურებზე. და ლოიალობის ზარათი გასაგრულია, ეგ ჩასმის თვალსაზრისით არის ერთ-ერთი მთავარი თემა ავტომობილებისთვის, რომ მასში უნდა მოხდეს, ავტომობილის ზრავში უნდა მოხდეს ხარისხიანი გაზი. სხვა შემთხვევაში ის დააზიანებს ზრავს, რომელიც გასაგრულია. და დააზიანებს ზრავს, როგორც ცილინდრის გვერდებს დააზიანებს, ისე ეგრეთ წოდებულ კოლიცოებს, პორშენებს და ასე შემდეგ. თუ გადაწყვიტავთ, რომ მანქანაზე დააყენოთ იტალიური თხევადი გაზის სისტემა, შეგიძლიათ მოუმართოთ ჩვენს კომპანიას, რომელიც არის დიდიბუს მეტროს თავზე, ვახტანგ ნინუას ჩიხი 1-2 დაახლოებით აკვაპარკის მიმდებარედ. დიდი მადლობა, მოკლედ მე უკვე მომიყვანე მანქანა, შემიმოწმეს, უკვე გამართულია. გზაზეც ვიარე ჩვენ მაყურებელმა ნახა, ანუ გზაზე დიდი სიჩქარი, პატარა სიჩქარი დამირეგულირეს, ანუ გზის მიწოდება და ყველაფერი უკვე. თქვენ ვერ იგზნობთ განსხვავებას, თქვენი მანქანა სიმძლავრის მიხედვით დადის ბენზინზე თუ თხევად გაზზე, ამ განსხვავებას ვერ იგზნობთ. და ამისთვის დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა თქვენ კომპანიას. სასიამოვნოა, რომ ჩვენ კომპანიაში დააყენეთ გაზი. შემიძლია გითხრათ, რომ ყველაზე იაფად, რაც შეიძლება საქართველოში ჩვენი კომპანია აყენებს და ნამდვილ იტალიურ სისტემებს. დიდი მადლობა ნიკას და თქვენც უკვე შეგიძლიათ მოყვართოთ. აბა დროებით გემშვიდობით. კარგად ძანებოდეთ, გემშვიდობით.